ოფიციალური ვიზიტით ვიმყოფები ნორვეგიის სამეფოში. მგონდა ძალიან შედეგიანი შეხვედრა და საუბარი ჩემს ნორვეგიელ კოლეგასთან, რომელთანაც ვისაუბრეთ ერთი მხრივ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერებაზე და გაღრმავებაზე და ასევე ვისაუბრეთ საერთაშორისო ფორმატებში ჩვენი მომავალი თანამშრომლობის შესახებ. მე მას მადლობა გადაუხადე ნორვეგიის ძალიან ძლიერი მხარდაჭერისთვის, როდესაც საკითხი ეხება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს და ჩვენ გვაქვს ნორვეგიის იმედი მომავალშიც, რომ ყარად დაუჭერს მხარს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ასევე ვისაუბრეთ იმ აუთვისებელ პოტენციალზე, რომელიც ასე ვთქვათ ბიზნეს სექტორში არსებობს ჩვენ ორ ქვეყანას შორის. ვიმსჯელებთ თუ როგორი მექანიზმები გვჭირდება იმისთვის, რომ დავაახლოოთ ერთმანეთთან ორი ქვეყნის ბიზნეს წარმომადგენლები. ასევე ვფიქრობთ, რომ ხალხთა შორის ურთიერთობებში არის კიდევ უფრო დიდი პოტენციალი და ამ მიმართულებითაც გვექნება შესაძლებლობა მომავალში განმავითაროთ ურთიერთობები. ნორვეგია არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ძლიერი გამორჩეული მხარდამჭერი, რომელიც მხარს უჭერს ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების განხორციელებას და ჩვენ ყოლება ნორვეგია მომავალში ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამორჩეული მხარდამჭერი ამ მიმართულებით. ასევე მქონდა შესაძლებლობა შეხვედრა გამემართა პარლამენტში. ვესაუბრე საგარეო ურთიერთობათა და თავდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელს, რომელთანაც ასევე ვისაუბრეთ საპარლამენტო თანამშრომლობის გაძლიერებაზე, ამის მნიშვნელობაზე და ვფიქრობ, რომ საკმაოდ დროული და ძალიან შედეგიანი ვიზიტი იყო ნორვეგიაში, რომელიც რა თქმა უნდა მოიტანს ახალ იმპულსს და ახალ ძალას ჩვენ ორ ქვეყანაში.